წალენჯიხაში ცენტრალურ პარკში მიმდინარე მშენებლობას ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს, როგორც მოსახლეობა აცხადებს, მშენებლობისთვის ხეები გაიჩეხა. წალენჯიხელების განცხადებით, ხელისუფლებამ ქალაქის განვითარების პროექტი ისე შეიმუშავა, რომ ადგილობრივების ინტერესი არ გაითვალისწინა. მოსახლეობის ნაწილი კი სიახლეს მიესალმება და მშენებლობის დასრულებას ელოდება. წალენჯიხაში ხეების გაჩეხვის ამსახველი ფოტოები მეცხრეავს პროექტ შენი ფოტორეპორტაჟის ფარგლებში ბერდია კალანდია მიატოვა. დავტოვეთ უმრავლესობა. მოსაჩეხი იყო 86 ძილი და ჩვენ მოჩეხეთ 29. აბსოლუტურად ისე დაიწყეს ბაღის გაჩეხვა, რომ არანაირი გამოკვლევები ამასთან დაკავშირებით არ ჩატარებულა. აბსოლუტურად ერთი დოკუმენტი არ დადებულა ამაზე. აწი თუ დადებენ, არ ვიცი. ჩვენ ვითხოვთ ამას, მაგრამ არაფერი არ არის. და ეს ბაღი იყო არაჩვეულებრივი იყო რაიონისთვის და მას აქ თავისი დატვირთვა. რა, უფრო ლამაზ გააშენებენ, ალბათ და ეს რაიონისთვის ძალიან კაი იქნება. ანუ კეთილმოწყობის მომხრე ვარ, მაგრამ ხეების გაჩეხვის წინააღმდეგი ვარ.